ჩემთვის უდიდესი პატივია წარმოგიდგინოთ აი ეს ჯვარი, რომელზეც ვიმუშავე, მე შევქმენი საუკეთესო ადამიანმა საქართველოდან ჩამოიტანა ილია მეორის საფლავიდან აი ეს ყვავილები, ვარდის ფურცლები თავად გააღმო და ფერცვლილი გახლდათ, არც ვიცოდი როგორ მოუხდებოდა, როგორ ჩავსვავდი, თუმცაღა ღმერთს მივენდე და ეს საოცრება შეიქმნა. ძალიან მადლიერი ვარ და ძალიან ბედნიერი. ნახეთ. ოქროს ფურცლებით გახლავთ გაფორმებული აი ეს საოცრება. და ისეთი პატივია ჩემთვის, ისეთი პატივი იყო მუშაობა აი ამ შედევრზე. მე ვიტყოდი ვარ აი ამ ჯვრის. ძალიან ლამაზია. უდიდესი პატივი იყო ჩემთვის, კანკალებული ხელით ვმუშაობდი აი ამ ჯვარზე, იმიტომ რომ ეს ყვავილები ილია მეორის საფლავიდან გახლდათ და დამკვეთისთვის ეს ზემნიშნელოვანი ვარდის ფურცლები არის, როგორც ჩემთვის. მადლიერი ვარ. ახლა კიდე დროა წავუღოთ საუკეთესო ადამიანს. ჩავდოთ ჯერ ყუთში. აბა დროებით. მე თქვენ უპირობოდ მიყვარხართ. ეს ლამაზია, მადლიერი.